გესალმებით პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მესხეთ ხის საინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალს 12 წელს ოსოკაციაძესთან ერთად. ბიძინა ივანიშვილი მარიამობი სადღესასწაულო წირვას ნიკორწმინდაში დაესწრო დღესვე ქართული ოცნების ლიდერი ტყიბულისა და თერჯოლის მოსახლეობას შეხვდება ივანიშვილი ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამას გააცნობს და რეგიონის პრობლემებზე ესაუბრება. ნიკორწმინდაში ივანიშვილის სტუმრობას ჩვენ გამოშვების მსვლელობისას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დამატებით საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით საქართველოს გენერალურ კონსულს მიმართეს. მათი თქმით ყველაზე მეტი ქართველი ბრუკლინში ცხოვრობს და აუცილებელია მეგაპოლისის ამ ნაწილში საარჩევნო უბანი არსებობდეს. მითუფრო რომ ხმის მიცემა სამუშაო დღეს მოხდება და ძალიან ბევრი ემიგრანტი ვერ მოახერხებს მანჰეტენზე გამგზავრებას. ემიგრანტებმა 100 მეტი ხელმოწერა წარმოადგინეს კანონით კი 20 ხელმოწერა საკმარისია იმისთვის რომ დამატებით საარჩევნო უბანი გაიხსნას. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების სახელით შევიტანეთ კოლექტიური განცხადება საქართველოს საკონსულოში ქალაქ ნიუ-იორკში. განცხადების თანახმად, რომელსაც 130-ზე მეტი ქართველი ემიგრანტი აწერს ხელს, ვითხოვთ კიდევ ერთი საარჩევნო უბნის გახსნას ქალაქ ნიუ-იორკში. იმდენად დიდია აქტივობა ბრუკლინში მაცხოვრებლების, რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონისა და კონსტიტუციის საფუძველზე, რომ CS-კომ გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნა და უფლებები ყოველგვარი დაბრკოლებებისა და გართულების გარეშე და მაყოფილოს ქართველი ემიგრანტების მოთხოვნები უბნის გახსნასთან დაკავშირებით. ჩვენი მოთხოვნა განპირობებულია იმით, რომ საარჩევნო დღე დაინიშნა ორშაბათი. ორშაბათ დღეს ქართველ ემიგრანტებს არ შეუძლიათ მოსვლა 70 კილომეტრის დაშორებით მანჰეტენზე. საპროტესტო აქცია გამართეს პარიზში მცხოვრებმა ქართველებმაც. ნუ დაგვაკარგინებთ სამშობლოს, ამოთხოვნით ემიგრანტები პარიზში მარსის მოედანზე შეიკრიბნენ. აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ მიმართეს საქართველოს ხელისუფლებას და მოუწოდეს საგდეს მათი კანონიერი უფლება, რათა თითოეულმა მოქალაქემ მოახერხოს არჩევნებში მონაწილეობა და თავისი სამშობლოს ფედის გადაწყვეტა. ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება მათი საარჩევნო ხმების ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გამოყენებას აპირებს. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენი ხმის დაკარგვითა და საერთოდ უსამართლოდ ჩატარებული გაყალბებული არჩევნების შედეგია ჩემი და მრავალი ჩემნაირის სამშობლოს მოწყვეტა და უცხოეთში გადახვეწა. ანუ მე ჩემი ხმის დაკარგვით აი ამ ბავშვს უკარგავ სამშობლოს. ანკეტა შედგება პარადოქსული ქვედანაყოფებისგან. მოგეხსენებათ, ქართული ემიგრაციის დიდი ნაწილი ან თავშესაფარს ითხოვს საფრანგეთში, ან პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს. ამ პირველისთვის არისკოა დააფიქსიროს თავისი მისამართი, რასაც ითხოვს ანკეტა, ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს, მას არ იცავს საფრანგეთის ხელისუფლება, მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ანკეტა რომ შეავსო და ჩააბარო, საჭიროა საქართველოს საელჩოსთან ურთიერთობა. ქართული ოცნების წევრი არა ვარ, არ დამცავდა წევრობა, მაგრამ ხშირად დავდიოდი მის მიტინგებზე, სადაც იყო, სადაც შემეძლო, თბილისში იყო, რუსთავში იყო, ხშირად და ძალიან ახლოს დგას ჩემთან, ჩემ იდეებთან, მაგრამ სამწუხაროდ მომიხვდა დატოვება ქვეყნის. ელიტა ბურჯის იურისტი თავისუფალია იმედა ნიკურაძე გუშინ გვიან ღამით წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გაათავისუფლეს. იურისტი იმ პირობებზე საუბრობს, რომელშიც 20 დღის გატარება მოუწია. ნიკურაძის ინფორმაციით მას მხოლოდ მესამე დღეს მისცეს ზღალი საკვები და ტანსაცმელი. მთელი პატიმრობის განმავლობაში მას არ მიეწოდებოდა პრესა. ნიკურაძე აცხადებს, რომ მას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კლიპს ასმენინებდნენ. კომპანია ელიტა ბურჯის იურისტი იმედა ნიკურაძე წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გუშინ გვიან ღამით გაათავისუფლეს. სასამართლოს გადაწყვეტილებით იურისტი პოლიციისა და აღსრულების ბიუროს წარმომადგენლებისადმი დაუმორჩილებლობის ბრალდებით დააკავეს. ნიკურაძე იმ პირობებზე საუბრობს, რომელშიც 20 დღე იმყოფებოდა. სამართლეს სარეკ რამურგოლი ნაციონალური მოძრაობის მიშა მაგარიას დაახლოებით 3 ჯერ დამიტრიალეს და გასეინებაზე თუ რო მიმართე რომ კანონით დადგენილი წესით მეკუთვნის დღეში 1 საათი გასეინება, ისინი პასუხობდნენ რომ იმედა ნიკურაძეს პოლიციის სამართველოსთან ოჯახის წევრები და კოლეგები დახვდნენ. ადვოკატთა კორპუსმა სიმბოლური აქციაც გამართა. მათ ხელბურკილები გაიკეთეს და მაისურები წარწერით შეწყდეს ადვოკატების დევნა სააკაშვილის რეჟიმისგან ჩაიცვეს. 73 წლის მანძილზე საბჭოთა იმპერიის დროს 70-მდე ადვოკატი გაასამართლეს. სააკაშვილის რეჟიმმა ბოლოშვიცელში გაასამართლა 153 ადვოკატი. დღეს ლუკაშენკოს რეჟიმს დაკავებული ხა 4 ადვოკატი. სააკაშვილის ციხეებში ზის 18 ადვოკატი. ადვოკატების ინფორმაციით იმედა ნიკურაძემ დაკავებიდან მხოლოდ მესამე დღეს სახალხო დამცველის წარმომადგენლების ჩარევის შემდეგ მიიღო საკვები, წყალი და ტანსაცმელი. ნიკურაძის ადვოკატი იმ დეტალებს იხსენებს, რის გამოც მისი დაცვის ქვეშ მყოფი გასამართლდა.
როცა მივიდნენ იქ საახსრულებო სამსახურის წარმოადგენლები, ეთხოვდა საბუთს თუ რის გამო იყვნენ მისულები და რა მოქმედების შესრულებას აპირებდნენ. ვინაიდან არავით არის საბუთი მათ არ გააჩნდათ, იმედად მოითხოვა ტერიტორიის გათავისუფლება, გამოიძახა ამის გამო პატრულიც, მაგრამ იმის მაგივრად რო პატრულს და სხვებს შეესრულებია თავისი მოვალეობა, საბოლოოდ დააკავეს იმედა ნიკურაძე. როდესაც ადამიანი ასრულებს თავის სამსახურებრივ მოვალეობას და ამისათვის რომის პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას, მას უბრალოდ აკავებენ და უფარდებენ რაღაც ადმინისტრაციულ პატიმრობას. გათავისუფლებული იურისტი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ევროსასამართლოში მიმდინარე კვირაში გაასაჩივრებს. ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველის ქონებას გადაგადაედო სახელმწიფო აუდიტის სამსახური მიმართავს თბილისის საქალაქო სასამართლოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის უკანონო შემომწირველების მიმართ 1,575,000 ლარის ოდენობით სანქციის გამოყენების დაობაზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ოფიციალურად მოპოვებული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ პოლიტიკური სუბიექტებისთვის სოლიდური თანხების შემომწირველი ხუთი პირი შემოსავლები შეუსაბამოა რაიმე სახის დანაზოგის განხორციელების შესაძლებლობასთან. ადმინისტრაციული წარმოების შედეგად ფინანსური მონიტორინგის სამსახური მამიღო გადაწყვეტილება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველი პირის სამართალ დამრღვევა ცნობის თაობაზე. შესაბამისად, მათ მიერ პოლიტიკური გაერთიანებისთვის შეწირული თანხები ჩაითვალა უკანონო შემოწირულობა და სამართალ დარღვევისთვის გათვალისწინებული სანქციის ფარგლებში გადაგადაედო მათქონებას. აუდიტის სამსახური მიმართავს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უკანონოდ მიჩნეული თანხები დაუბრუნოს შემოწირულობის განმახორციელებელ პირებს წინააღმდეგ შემთხვევაში კანონის შესაბამისად აღნიშნული თანხა გადაირიცხება საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში, ნათქვამია აუდიტის სამსახურის სპეციალურ განცხადებაში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა საქართველოს არიყიდებას საქმეს. აუდიტის სამსახურმა შეისწავლა საქართველოს არიყიდებას წევრების გიგან ასარიძის და ირაკლი ლექვინაძის მიერ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განხორციელებული არაფულადი შემოწირულობის საკითხი. აუდიტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს არიყიდებას მიერ სახელმწიფო აუდიტის სამსახურში წარმოდგენილ დოკუმენტაციაში არ არის ასახული ვიდეორგოლების სახით არაფულადი შემოწირულობის მიღების ფაქტი და არ არის დეკლარირებული მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით დადგენილი წესების დაცვით. შესაბამისად, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს არიყიდებას მიმართ შეადგინა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი, რომელშიც ორგანული კანონით განსაზღვრული სანქციის ოდენობა შეადგენს 5000 ლარს. სამართალ დარღვევის საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა. სააგენტო ინფოცხრა ჟურნალისტებზე განხორციელებულ ზეწოლასთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს. ინფოცხრის ჟურნალისტებზე ძალადობის და დევნის ფაქტებმა სისტემატიური ხასიათი მიიღო. მიუხედავად სამართალდამცავი ორგანოებისადმი არაერთგზის მიმართვისა, აღნიშნული ფაქტები რეაგირების გარეშეა დატოვებული. სახელმწიფო ორგანოების უმოქმედობა და უშჩელობის განცდას ბადებს თავისუფალი ჟურნალისტების წინააღმდეგ მოქმედ მოძალადე პირებში, რაც მათ ახალი დანაშაული შადენის სტიმულს აძლევს. აღსანიშნავია, რომ ხშირ შემთხვევაში მოძალადეები სახელმწიფო მოხელეები არიან. ვინაიდან საქართველოს ხელისუფლება უძლურია დაიცვა შენი უფლებები, მოგმართავთ ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას თხოვნით, რათა დააფიქსირო თქვენი აზრი საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით, ნათქვამია განცხადებაში. კახელი გლეხები ყურძნის დაბალფას აპროტესტებენ, ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. სიღნაღის რაიონში მცხოვრები გლეხების თქმით 70 თეთრი მიზერული თანხაა და ხარჯებსაც ვერ ფარავს. ძელს კახეთში 80,000-მდე ტონა ყურძენია მოსაგრეფი. დედოფლის ღაროს და სიღნაღის რაიონებში ალაზნისპირა სოფლებში ერთი კვირა რთველი დაიწყო. კახეთში ყურძენს წნორის, კოტეხის, ვაჩნაძიანის, პადიაურის და ჭიკაანის ღვინის ქარხნებში იბარებენ. ამ დროისთვის მხოლოდ საფერავის ჯიშის ყურძენს იღებენ. გასულ წელთან შედარებით ძელს ყურძენზე სუბსიდია 10 თეთრით გაიზარდა კილოგრამს. ფერავში ქარხნები 65 წიხდიან, სუბსიდია კი 35 თეთრია. სამლის ფული ვერა მოგვა, შრომის ფული ვერა მოგვა, სასულა სამოსულისა და ჩამის ფული ვერა მოგვა. ეგ არის მათხორის, აი როგორც მათხორ მიუკდო ის 70 კარტი. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს. ვაი აფერისტობი და აფერისტობი თავჩავრებს. არ გინდა, არ ჩიმა პრეზიდენტობა უნდა მაგის. არის ცოტა საფერავისთვის. ძალიან ხარჯი. აი 43 პლანი გავკაჭე საფერავი. ერთ გეკტრავე ნახიდან რო არის ყოფასი ხალხი კმაყოფილია იმაზე რომ ყურძენს კი ღებულობენ მაგრამ არ არის კმაყოფილო მაშინ ვი არაძლევენ ყურძენს
დემნილების მდუმარი რეაქცია ბათუმში აქციის მონაწილეები ილია ჭავჭავაძის ძეგლთან შეიკრიბდნენ და სანთლები დაანთეს. მათ იმედი ჰქონდათ, რომ ბათუმში მყოფი პრეზიდენტის ყურადღებას ამ ფორმით მიიქცევდნენ. ისინი თავშესაფარს ითხოვენ და უკვე 8 თვეა პრეზიდენტთან შეხვედრას უშედეგო ცდილობენ. აქციის მონაწილე დემნილები 2006 წელს სპეცრაზმმა იძულებით სასტუმრო კოლხეთიდან და მესხეთიდან გამოასახლა. ინვესტორმა დემნილებს კომპენსაცია $7,000 გადაუხადა, თუმცა აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულები ამბობენ, რომ ეს თანხა ბინების შესაძენად საკმარისი არ იყო. პირდაპირ ეთერში თემა შენი კორესპონდენტი ბათუმიდან ნათია როყვა განაგზობს. ნათია, გისმენთ. ჭერი ყველა დევნილ, შეწყდეს დევნილების დევნა. ბატონო პრეზიდენტო, დევნილები ველოდებით თქვენს პარკს. ამ შინაარსის ლოზუნგებით გამართა გუშინ დევნილებმა აქცია ილია ჭავჭავაძის ძეგლთან ბათუმში. აქცია შუაღამემდე გრძელდებოდა. დაახლოებით პირველ საათზე, როგორც დევნილები ამბობენ, პრეზიდენტის ექსკორტმაც ჩამოიარა და დევნილებმა სცადა მასთან მიახოვება და პრეზიდენტისთვის იმ პრობლემის გაცნობა რაც მათ აწუხებთ. თუმცა როგორც დევნილები ამბობენ, ვერც კი მოახერხეს პრეზიდენტთან ახლოს მისვლა, რადგან კოლონა გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, რომლებიც აი აქ ამ ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. ჩვენ ვაფრთხილებთ, ეს არის გასაფრთხილებელი აქცია დღევანდელი, ჩვენ ვაფრთხილებთ ჩვენს მთავრობას, რომ ვიწყებთ მჯდომარე ღამისთევით აქციას. ჩამოიარა პრეზიდენტმა, ხალხმა დაიწყო ყვირილი, რა თქონდა სანთლებიც ენთო პლაკატებიც იდგა და მაინც რატომღაც ყოველთვის უკეთესის მოლოდინი გაქვთ, ჩვენ მაინც ვიმედოვნებით, რომ კორტეჟი გაჩერდებოდა. მაგრამ ესე დარჩა ხალხის ყვირილი ყვირილად. ოდნავშია ნელა მანქანამ და გააგრძელა გზა. ასევეში მივიღე მონაწილეობა აგირჩი პრეზიდენტად მიჩის და მიშველეო გეუნები, ჩემი პრეზიდენტია მიშველეო გეუნები და მეშა ზურსო მაგზევ, აშენ რა გამოდის, ვერ გავიგეთ რა. დევნილები პროტესტს ახალ ფორმას იჩევენ უკვე დღეს, როგორც ისინი ამბობენ, კარვების გაშლა მათ ბათუმის ცენტრში, იმიტომ სურდათ, რომ აი ასე მიექციათ პრეზიდენტის ყურადღება, რომელიც ამის ყოველდღიურად. თუმცა ახლა გადაწყვიტეს, რომ აქციები უკვე გამართონ საელჩოებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართონ, ჩაატარონ იმ თანხის მონიტორინგი, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო დევნილების დასახმარებლად. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, მივმართობთ აბსოლუტურად ყველა აკრედიტებულ საელჩოს, დიპლომატიურ კორპუსებს, რომ აგრეთვე ევროკავშირის მონიტორინგის ორგანიზაციებს, რომლებსაც ევალებოდათ. ეს ფული, როდესაც ჩარიცხეს დევნილებისთვის, თუ სად მიდის და როგორ დაიხარჯა. თუ მათ არ შეუძლიათ ამ ბერკეტის გამოყენება, ჩვენ მივმართავთ აბსოლუტურად როგორც თქვი ყველას იმისათვის, რომ თავშესაფარი მოხდეს საქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დევნილები საკუთარ ქვეყანაში. დევნილები უკვე 8 თვეა ბათუმში პერმანენტულად თავენ აქციებს და ისინი 8 თვის განმავლობაში ყოველთვის როცა გებულობენ იმის შესახებ, რომ ბათუმში იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი, ცდილობენ რომ მივიდნენ მასთან და უთხან იმ პრობლემის შესახებ, რაც მათ გააჩნიათ. დევნილები ამბობენ, რომ აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს საქართველოს მთავრობა ჯერ არ დახმარებია. $7,000, რომელიც ადამიანებმა მიიღო, ინვესტორმა გაუხადა, როდესაც ისინი 2006 წელს სასტუმრო კოლხეთიდან ხეთიდან იძულებით სპეცრაზმა გავასახლა. ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობდა. თქვენ უყურებთ ახალს 12 საათზე და ვუბრუნდებით კვლავ ნიკორწმინდას. ბიზნა ივანიშვილი მარიამობის სადღესასწაულო წირვა სწორედ ნიკორწმინდაში დაესწრო. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა იმყოფება რაჭაში, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახ, სოსო, მარიამობის წინვალე დღესასწაული ისევე როგორც სრულად საქართველოსში რაჭაშიც განსაკუთრებულად აღინიშნება დღეს დილიდან. თითქმის ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო წირვა აღევლინება და შეკრებილია მრევლი და ლოცულობს. დღევანდელ მარიამობის დღესასწაულს რაჭაში შეუერთდა ბიძინა ივანიშვილი, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი. მან რაჭაში რამდენიმე სალოცავი მოილოცა, ასევე წირვას კი ნიკორწმინდის ტაძარში დაესწრო. წირვის დასრულების შემდეგ აქ შეკრებილ მრევლს მარიამობის წინვალე დღესასწაული მიულოცა და ჟურნალისტებისთვის კომენტარიც გა აკეთა. ეს მარიამობა ქართულების ისეს უდიდესი დღესასწაულია, ბაჯულები განსაკუთრებით ზეიმობენ მარიამობას. მიულოცავ ჩვენ საყვარელ ბაჯულებს, მიულოცავ ჩვენ საყვარელ საქართველოსთან, საქართველოში მცხოვრებ ყველა მართლმადიდებელს. ბარაკონშიც ვიყავით, იქაც მოვილოცეთ ამათი სანთლები. აი ეს უფრო დღევანდელ დღეს ბაჯულები ბარაკონში უფრო მეტნი დადიან, ვიდრე ნიკორწმინდაში, მაგრამ მე ვისარგებლე შემთხვევით, რომ ამ ხარეში ვარ და სიამოვნებით ორიგან მოვილოცეთ.
კოალიციის ლიდერი დღეიდან უკვე შეხვედრებს იმერეთში გადაინაცვლებს და იქ გააგრძელებს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დღეს იგი შერდოლაში და ტყიბულში ამომრჩეველს შეხვდება და კოალიცია ქართული ოცნების სამოქმედო პროგრამას გააცნობს. დიდი მადლობა რაჭიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. მართლმადიდებელი სამყარო დღეს მარიამობას აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სიონის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში აღავლინა. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან 3 ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმი ამეზღვილი. დღეს ხსნილდება მარიამობის მარხვაც, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო. დღევანდელ დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს. ყველა სულოცავ დღევანდელ დღეს ღვთისმადაცხალობა იყო ჩვენ სერზე და ღვთისმშობელი შეეწოდა ჩვენს ქვეყანაზე დაიფარა ჩვენი ქვეყანა. საქართველო მარიამ ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანაა და ამიტომ თითოეული ქართველი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ძალიან დიდი დიდებით და ოვაციებით აღნიშნავს ამ წინვალე დღესასწაულს. ღვთისმშობელო მარიამ, დაგვიფარე მშვიდობა. მოვიტანე ქვეყანაში და არ მოაკლო შენი მადლი, ლოცვა, კურთხება ამ დიდებულ და ჭეშმარიტ გამწყინებულ საქართველოს. შეწყალებული პატიმრები ციხეებს დღეს დატოვებენ. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი პატიმარი შეიძლება პრეზიდენტმა. შეწყალების კომისიამ კი რეკომენდაცია 206 მშავდებულიდან ნახევარზე მეცმისა. კომისიის თავმჯდომარე სერილე თევდორაძის განცხადებით, შეწყალებულთა სიაში ერთი არასრულწლოვანი და 14 ქალია. მისი განმარტებით შეწყალების რეკომენდაცია 9 არასრულწლოვნიდან მხოლოდ ერთს მიეცა, რადგან მხოლოდ მას ჰქონდა საშელახსრულების დაწესებულებიდან დადებითი რეკომენდაცია. სახალხო დამცველ გიორგი ტუღუშის განცხადებით კი დაახლოებით 15 პატიმარს კომისიამ დარჩენილი საშელის განახევრების რეკომენდაცია გაუწია. პატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით ამ წუთებში სასწრაფოსრულების სამინისტროში სპეციალური პრესკონფერენცია მიმდინარეობს. კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე მაღალთიანი სოფლების ბაკურიანის ანდიზეტისა და ციხიჯვრის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს დეპუტატობის კანდიდატი საარჩევნო პროგრამებზე, ხელისუფლების ქმედებებსა და რაიონის პრობლემებზე ესაუბრა. ბაკურიანელების თქმით, ბიძინა ივანიშვილი ქველმოქმედების გამო ამ რაიონში განსაკუთრებით უყვართ. ჩვენ გჯერა, რომ პრემიერი ბიძინა ივანიშვილი ბაკურიანს აიყვანს იმ დონეზე და იმ ხარისხზე, როგორც კურორტს, რაც ეკადრება ამ სოფელს, აი ამ კურორტს, და ეს არ არის მართლა დაბა, არ არის ბაკურიანის ჩვეულებრივი დაბა, ეს არის უდიდესი მსოფლიო მასშტაბის კურორტი და ის აუცილებლად თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს მსოფლიო კურორტთა შორის. ფოთში სპორტული ბაზები და ათვალიერა და იქ არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ. მისი განცხადებით ამ პრობლემებზე 29 აგვისტოს სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად გაფართოებულ შეხვედრაზე იმშელებენ. მოგვიანებით ბესელიამ სანიჩბოს ბაზაზე გადაინაცვლა, რომელიც მდინარე რიონზე მდებარეობს და საოფისე ფართი არ გააჩნია. მთელი ინფრასტრუქტურა კი ერთ კონტეინერშია განთავსებული. სანიჩბოს ბაზა ოლიმპიური ჩემპიონის ფოთელი ვიქტორ კრატასიუკის სახელს ატარებს. ეს კონტეინერი, რომელიც რეალურად ბაზის ფუნქციას ატარებს დღეს და ნახეთ, ეხლა რამხელა ბოქლომი ადევს და გასგავს თავისთავად, როგორ შეიძლება აი ამ მდგომარეობას შვიდათ უყურო. მე ძალიან მაინტერესებს ადგილობრივი თვითმართველობის შესაბამი სამსახურებს რა პასუხი აქვს ასეთ კითხვებზე. ჯე როგორ ხდებოდა ის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ის რაც ხალხს ეკუთვნის და რეალურად რითიც უნდა სარგებლობდეს ფოთის მოსახლეობა, იყიდებოდა კერძო პირებზე, ინგრეოდა კერძო საკუთრება. შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის განათლარიანი შემოწირულობის გამო. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ეკა ბესელია საარჩევნო შტაბის წევრს ბესო ჯოჯოას სახელმწიფო აუდიტის სამსახური ათლარიანი შემოწირულობის გამო იბარებს. ჯოჯოამ დეპუტატობის კანდიდატის საარჩევნო კამპანიის ფარგლებში განხორციელებული შემოწირულობის გამო შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან 25 აგვისტოს მიიღო. გადავიხედ 10 ლარი იმისათვის, რომ ფოთის მოსახლეობას გაეგო შეხვედრის დრო და თარიღი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან გუშინ მოვიდა წერილი და მაქვს შეტყობინება იმის, რომ უნდა გამოცხადდე და დავეკითხო მოწმის სტატუსით, რაც უნდა განხორციელდეს აუცილებლად და რაზეც დავთანხმდი. ისაუბრნ საარჩევნო კომისიებში არსებულ დარღოვებზე საუბრობენ ბესელიას იურისტები, როგორც იურისტი ლადო მაჭარაშვილი განმარტავს, კოალიციის წარმომადგენელი 32 უბნიდან არცერთზე არ დაუნიშნავთ. მის პრეტენზიებს არეთანხმება ფოთის საოლქო კომისიის თავმჯდომარე. კოალიციის ბრალდებებს დღეს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებმაც უპასუხეს.
მოვალეთ საქართველოს ცნების მიერ დაყენებული წარმომადგენლები, რომ ისინი გახდარიყან კომისიის წევრები, არ დაუჭირეს ხარის ხო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა, რაც უკვე ეჭვს იწვევს, რომ ეს წევრები არიან სწორედ რომ სატელიტური ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. აქედან გამომდინარე ეს უბნები, რომლებიც გაიხსნან, არც ერთ უბანზე არ არის კოალიცია საქართველოს ცნების მიერ დაყენებული კანდიდატი კომისიის წევრად. კომისიის დინების არჩევნა მოხდა წესის მიხედვით. უღარკენჭის ღრით და მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ჩადადნო რომელობად. ვფიქრობ არ აყენებს ეჭქეს, იმიტომ რომ არჩევანი დივნის არჩევა ხდება პარტიების მიერ დანიშნული წევრების მიერ. ჩვენთვის მიუღებელია მათ მიერ გამართმული ეს მოსაზრებები, ჩვენთვის ცოტა უცნაურადაც კი ჟღერს, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს ბლოკში შემოვალი პარტიის წარმომადგენლები უნებრივია ამ ბლოკში შემოვალ სხვა პარტიის წარმომადგენლებს დაუჭერენ ხარს. ხოროწყის რაიონის სოფელ ნაფიჩხოუში კი ქართული ოცნების შტაბი გაიხსნა. შტაბის პრეზენტაციისას ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატმა ხოროწყში ლევან იზორიამ ამოქმედებლებთან შეხვედრა გამართა და კონკურენტი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი ნაციონალებიდან გოჩა ლემონჯავა საჯარო დებატებში გამოიწვია. იზორიამ მოუწოდა ოპონენტს სატელევიზიო დებატებში მონაწილეობას დათანხმდეს და პასუხი გასცეს შეკითხვას, რატომ არ ასრულებს დაპირებებს ნაციონალური მოძრაობა. ვიწვევ ოფიციალურად ჩემს ოპონენტს ბატონ ლემონჯავას დებატებში, პოლიტიკურ დებატებში. სხვათაშორის ეს ბუკლეტი არის მისი შტაბის ხელმძღვანელი. სხვათაშორის ამ ბუკლეტში წერია, რომ ფოჩი თურმე ისინი აპირებენ 20000 სამუშაო ადგილის შექმნას, ახალი პორტის შექმნას, დამატებით 35000 სამუშაო ადგილის შექმნას ამ პორტის გახსნის პირობებში. მაინტერესებს რა გააკეთა მან ფოთისთვის და მაინტერესებს რა მორიგი ტყუილებით მოვიდა ჩხოროწყოში მოსახლეობის წინაშე. ჩვენ უწერთ ხარს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ ლევან იზორიას. მართველმა გუნდმა საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად რაიონის უკვე ყოფილი გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაასახელა. ცერცვაძე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ სოფელ ქორეთში შარვაძეების მარნის ტერიტორიაზე წარადგინა. ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატს ორი მთავარი დავალება მისცა: საჩხერეში ღვინის ტურიზმის განვითარება და სოფელ ქორეთში საბავშვო ბაღის ამუშავება. პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატობის კანდიდატთან ერთად ძველი იმერული მარანი დაათვალიერა და ადგილობრივი ღვინოც დააგემოვნა. ეს პატრონობის საგვარეულოს ასეა. სპათაშორის ერეკლე მეფის დატოვებული ასეა. არჩევნებზე ხალხი გამოხატავს საკუთარ სურვილს. არც საჩხერეში, არც ერთ სხვა რეგიონში, არც იმერეთში და არც საქართველოს სხვა კუთხეში წინასწარი პროგნოზების გაკეთება სწორი არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა წინასწარ პროგნოზს არ გავაკეთებ. თითოეული მილიარდი, რომელიც მომდენო 4 წელს განმავლობაში ჩაიდება სოფლის მეურნეობის აღზრდაში, უნდა დაეთოს საჩხერის ყველა სოფელს, 52 სოფელს, გლეხური მეურნეობები პერსონალ დადგენ და რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ სოფელად, რომ სოფელში ხალხს უხაროდეს ცხოვრება და ყველა არისტრაპოდოს დედაქალაქისა. პოტში ნიკონიკოლაძის კოშკის სახელი ცნობილი ისტორიული ძეგლის ერთი ნაწილის შესაძლო დემონტაჟს ქრისტიან დემოკრატები ეხმაურებიან. ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარემ ამ თემაზე საგანგებო ბრიფინგი გამართა და ხელისუფლებას მოუწოდა არ დაუშვან ისტორიული ძეგლის ხელყოფა. კოშკის ერთი ფლიგელის შესაძლო დემონტაჟზე ექსკლუზიური სიუჟეტი მეცხრე ახმა რამდენიმე დღის წინ მომზადდა. ეს მხარე, ანუ შეიძლება მოუწოდოთ ხელისუფლებას, რომ განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ მაშინ, როდესაც საქმე ეხება კულტურულ მემკვიდრეობას, მაშინ, როდესაც საკითხი ეხება ძეგლის სტატუსის მქონე შენობას. ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ლევან ვეფხვაძემ 85 წლის მარიამ ნიკოლაიშვილს დაბადების დღე და მარიამობა მიულოცა. ვეფხვაძის თქმით, ქრისტიან დემოკრატების მიზანია ერთიან საქართველოში ყველა ადამიანს თანაბარი უფლება ჰქონდეს. ასევე იუბილას კდმ-ის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებენ, რათა პენსია საარსებო მინიმუმს გაუტანებდეს. ჩვენი მთავარი გზავნილი არის პენსიონერებს დაფასება და მით უმეტეს ასე დღეს, ლამაზ დღეს, როცა ქალბატონი მარიამი დღეს 85 წლის შესრულდა, მოვედით მარიამობა დღეს, რომ მივუძღოთ დაბადების დღე და უთხრათ, რომ ამ ქვეყანაში ისეთ ქვეყანა უნდა გავაკეთოთ, რომ დემოკრატიული ქვეყანა იყოს, ქრისტიანული ქვეყანა იყოს, სადაც აი ესეთი ხალხი იქნება დაფასებული. ძალიან გახარებული ვარ თქვენი მოგზანებით, თქვენი სტუმრობით. ასე გისურვებ ძალიან ჯანმრთელობას და სიხარულს და წინსვლას. რუსტავში რამდენიმე საწარმო დაათვალიერა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა. ორი დღის განმავლობაში პრემიერი ქიმიურ საწარმო აზოტში ვაგონმშენებელ კომპანიაში ლითონ კონსტრუქტორების ქარხანასა და რუსტავის ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხანაში იმყოფებოდა. მერაბიშვილი საწარმოების მუშაობის პროცესს გაეცნო. ქარხნების ხელმძღვანელებმა მას გამოშვებული პროდუქციის დასაქმებულების რაოდენობასა და ანაზღაურებაზე ინფორმაცია მიაწოდეს. პრემიერი რუსტავში კიდევ რამდენიმე სამრეწველო ობიექტის დაათვალიერებას გეგმავს.
აქ მარტო აი მას კიდულობ უკრაინაში რო თუ კიდე რა სკიდულობ მასალას ანუ არა, ლიცენზირებადი მარტოსენია, ხო? რაღაცა ნაწილი არის ლიცენზირება, ძირითადად არის ეს ძება ყველა სახის სატვირთო ვაგონის კაპიტალური რემონტი ქართული ვადის გაგზელებით. ჩვენ ძირითად ბაზარს წარმოადგენს ამიერკავკასიის რეგიონი, თქვენ აქ ხედავთ მაგალითისთვის ყდება სომხეთის კინიგზის ვაგონების შეკეთება, მათ შორის საქართველოს კინიგზის. აქტიურად მუშაობთ ჩვენს აზერბაიჯანელ პარტნიორებთან. ქართლის წლიური ბრუნვა შეადგენს დაახლოებით 100 მილიონ ლარს. ჩვენ ამჟამად ესე იგი ვაწარმოებთ ის ნიტონის კონსტრუქციას, როგორც არის UCC-ის თბილისის UCC-ის სახლის ფეხით მოზიარული სიდის კონსტრუქციას დაამზადეთ და ეს იგი ამჟამად მიდის ესე იგი ამ კონსტრუქციის მონტაჟი ქალაქ თბილისში. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 136000 ტონით მეტი გვაქვს ნაწარმოები ცემენტი. ძალიან ხადელბერგ ცემენტში დასაქმებულია 1200 კაცამდე. თიანეთის რაიონის სოფელ მამადანებში ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს სოციალური მომსახურების სააგენტომ სოციალური დახმარება დაუნიშნა. ცხადად თიანეთის საინფორმაციო ცენტრმა და მეცხრე ღრმა აგვისტოში გავრცელა ინფორმაცია, რომ სოფელ მამადანებში უკიდურესად გაჭირვებული სამი ოჯახი სოციალურ დახმარებას ერთი წელი იმის გამო ვერ იღებდა, რომ ერთი ძროხა და რამდენიმე ქათამი ხავდათ. ამის გავრცელების შემდეგ სამივე ოჯახის საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრის იურისტებმა შეისწავლეს. სამივე ოჯახის მდგომარეობის გადამოწმების მოთხოვნით არასამთავრობო ორგანიზაციამ სოციალური მომსახურების სააგენტოს მიმართა. სოციალური დახმარების სააგენტოში ამბობენ, რომ ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს ფულადი დახმარება დაენიშნათ, მიმდინარეობს ევა მამადაშვილის ოჯახის მდგომარეობის შესწავლა, რაც გარკვეულ დროს საჭიროებს. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია, მოვლენათა განვითარებით ზუსტად 3 საათზე ვუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.